რა იცვლება ვიზის მსურველთათვის საქართველოს მოქალაქის შემთხვევაში და რა განმარტება ამასთან დაკავშირებით, რატომ დაემატა საქართველოს 50 ქვეყანას? სოფო გამარჯობა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და უპირველესად თქვენი ნებართვით მინდა შევუერთდე საქართველოს მწუხარებას და გლობალს პატრიარქის გარდაცვალების გამო. რაც შეეხება კითხვას, ეს არის სიახლე საქართველოს ჩართვა ამ სავიზო ასე ვთქვათ გარანტიის პროგრამაში, რომელიც წარადგინა გასული წლის აგვისტოში შეერთებულმა შტატებმა და ეს არის საპილოტო პროგრამა. რაც შეეხება მიზეზებს, თუ შეიძლება მომხდარიყო საქართველოს ამ ქვეყნების სიაში, შეგვიძლია ვიმსჯელოთ მხოლოდ იმ კრიტერიუმებით, რომელიც არის გამოქვეყნებული ამ პროგრამის ოფიციალურ განმარტებით ბარათში. და აქ არ არის ერთადერთი მიზეზად წარმოდგენილი, რის გამოც შეიძლება ქვეყანა მოხვდეს ამ პროგრამაში, მხოლოდ სავიზო პირობების დარღვევა. გარდა ამისა, ჩვენ ასევე ვკითხულობთ სხვა ორ კრიტერიუმს, რომელშიც ასევე შედის რამდენად შესაძლებელია ქვეყანაში ინფორმაციის სკრინინგი, გადამოწმება, ვეტინგი. აქ შეგვიძლია პრაქტიკულ ენაში ვივარაუდოთ, რომ საუბარი არის ოფიციალური დოკუმენტების სკრინინგზე, მათ შორის პასპორტზე და სხვა საიდენტიფიკაციო მასალებზე და ასევე აპლიკანტის ისტორიაზე და ასევე კიდევ ერთი კრიტერიუმი არის რის გამოც შეიძლება ამ პროგრამაში მოხვდეს ქვეყანა, ისეთი ქვეყნები, სადაც მოქალაქეობა გაიცემა მაგალითად ინვესტიციების საფუძველზე ისეთ პირებზე, რომლებსაც არ მოეთხოვებათ, ასე ვთქვათ, ქვეყანაში რეზიდენტობის ხანგრძლივი ისტორია. ეს არის სამი ძირითადი კრიტერიუმი, რომლითაც სახელმწიფო დეპარტამენტი, ასე ვთქვათ, განსაზღვრავს იმ ქვეყნებს, რომლებიც შეიძლება მოხვდნენ ამ პროგრამაში გაერთონ და ვიხილეთ, რომ საქართველოს არის, ასე ვთქვათ, ერთადერთი ევროპული, აღმოსავლეთ ევროპული ქვეყანა, რომელიც მოხვდა ამ ქვეყნების ჩამონათვალში და ამ სიაში დიდი უმრავლესობა არის აფრიკული ქვეყნებიდან, ოკეანიის ქვეყნებიდან, კუნძულოვანი სახელმწიფოები და ასევე რა თქმა უნდა არის აზიური ქვეყნები, შუა აზიის რამდენიმე ქვეყანა, სამხრეთ აზიის ქვეყნები და ამ შემდეგ. ბუნებრივია ამ კონტექსტში საქართველოს ხილვა არის, ასე ვთქვათ, თუ შევხედავთ არა მხოლოდ გეოგრაფიულ კონტექსტს, ასევე ისტორიულ და უახლოეს წარსულს, ამ კონტექსტში საქართველოს ხილვა იყო ერთგვარად მოულოდნელი შეიძლება ითქვას, მაგრამ იმ კრიტერიუმების მიხედვით გადამოწმება რა შეიძლება გამხდარიყოს საფუძველი, ერთადერთი კრიტერიუმი, რის გადამოწმება შეგვიძლია ოფიციალურ წყაროებს დატოვოთ, არის სავიზო რეჟიმის პირობების დარღვევა, რამდენად ხშირად ქართველები და ამის არსებობს ოფიციალური წყაროები, მაგალითად არის 2024 წლის ფისკალური წლის შეჯამება ანგარიში, რომელიც არის წარდგენილი შიდა უსაფრთხოების დეპარტამენტის მიერ. აქვე ვიტყვი, რომ ჯერ არ არსებობს მსგავსი ანგარიში 2025 წლის ფისკალური წლის შესახებ, გასულ წელს და ივლისში. და უნდა ვივარაუდოთ, რომ ალბათ ამზახვს ნახავთ 2025 წლის მონაცემებს, მაგრამ თუ ჩავხედავთ ამ მონაცემებს და შევადარებთ საქართველოს მონაცემებს, მაგალითად მეზობელი ქვეყნების მონაცემებს, რამდენად ხშირად არღვევენ სავიზო პირობებს საქართველოს მოქალაქეები და ამაში პრაქტიკულად იგულისხმება, როდესაც ადამიანი ჩამოდის შეერთებულ შტატებში ვიზით, მაგრამ არ ბრუნდება, არ ტოვებს ქვეყანას განსაზღვრულ ვადაში. მაგალითად, საქართველოს მაჩვენებელი 2024 წლის მონაცემებით არის ტოტალური, ანუ სრული მაჩვენებელი არის 7.53%, განსაზღვრული ამაში. სომხეთის შემთხვევაში გვაქვს 6.33% და აზერბაიჯანის შემთხვევაში ყველაზე ნაკლები პროცენტი არის 2.2%. ამ მონაცემების მიხედვით საქართველოსა და სომხეთს შორის განსხვავება არის მხოლოდ 1%-ული მაჩვენებელი, 1.1% მაჩვენებელი. ასევე შეგვიძლია გასული ანუ წინა წლის 2023 წლის მონაცემების მიხედვით, რასაც ტენდენცია აჩვენებს, ზოგადი მაჩვენებელი არის მოკლებული, მაგალითად 2023 წელს საქართველოს მოქალაქეების 9.98 მიასედი და დაარღვია, ასე ვთქვათ, პროცენტმა და ამდენმა პროცენტმა დაარღვია სავიზო პირობები ამერიკაში ჩამოსვლის შემდეგ და სომხეთის შემთხვევაში ეს იყო 8.61%. ანუ ბოლო ორი ფისკალური წლის მონაცემები, რომელიც გვაქვს, ეს არის 2023 და 2024 წლის მონაცემები, სომხეთსა და საქართველოს შორის მაჩვენებელში არის ძალიან მცირე 1%.
პუნქტის განსხვავება. ქართლოს ახლა თუ შევხედავთ ამას, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ოფიციალური მიზეზი რა თქმა უნდა არის პროცენტული მაჩვენებელი, მთავარი, რამდენი ადამიანი არ ღვევს ავიზო, ანუ ვიზის წესს და რჩება შეერთებულ შტატებში, მაგრამ ის დეტალი, რაზეც შენ ახლა აკეთებ აქცენტს, ძალიან მნიშვნელოვანია, სულ რაღაც 1% სხვაობა სომხეთთან, მაგრამ ძალიან დიდი სხვაობა სომხეთთან პოლიტიკური ჩართულობის თვალსაზრისით, ჩვენ ისტორიაში პირველად ვნახეთ ვიცე-პრეზიდენტი ვენსი ჩამოსული რეგიონში, სომხეთსა და აზერბაიჯანში გრანდიოზული პროექტით ტრამპის მშვიდობის კორიდორის ფარგლებში ჩადებული მოსალოდნელი ინვესტიციებით, უსაფრთხოების გარანტიებით და ასე შემდგომ და ის არ ჩამოვიდა საქართველოში, საერთოდ არც კი ახსენა ამ ვიზიტის დროს საქართველო და საქართველო ფაქტობრივად ჩახსნილია რეგიონში ასეთ მნიშვნელოვან პროცესს. ამ ფონზე ალბათ ძალიან მოულოდნელი იქნებოდა სომხეთის ხილვა ამ ქვეყნების რიცხვში, მიუხედავად 1%-იანი სხვაობისა. ამ პროცენტულ მაჩვენებელს ფიქრობ თუ არა, რომ უნდა ადეკვატურად შეხვედროდა პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, რომ იყოს ამ ქვეყანაში და ემუშავა სტრატეგიულ პარტნიორთან სულ ახლახანს, რომ ეს ასე არ მომხდარიყო. ანუ მინიმუმ პროაქტიული მუშაობა თუ უნდა გვენახა ჩვენ იმისთვის, რომ ჩვენ არ დამდგარიყო ჩვენი მოქალაქე ამ ფაქტის წინაშე. ფაქტობრივად ვიზა ხდება ერთჯერადი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, აღარ გაიცემა მრავალჯერადი ვიზა, ეს არის ერთი ჯერადი შესვლის უფლება 3 თვის განმავლობაში და ეს ეხება B1, B2, ანუ ტურისტულ და ბიზნეს ვიზებს, ეს არის მნიშვნელოვანი დეტალი და თქვენ უნდა გედოთ დეპოზიტზე $5-დან $15,000-მდე, საშუალოდ ალბათ ეს იქნება $10,000, ასეთია მოლოდინი, თუ თქვენ გინდათ მიიღოთ შეერთებული შტატების ვიზა. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომ მას იხდით ოფიციალურ ლინკზე, რომელიც არის ამერიკის მთავრობის მიერ მოწოდებული და თუ თქვენ არ დაარღვევთ ვიზის პირობებს, ამ შემთხვევაში გიბრუნდება თანხა. ეს არის მოცემულობა, მაგრამ თავისთავად ძალიან უხერხული მოცემულობაა იმ 50 ქვეყანაში მოხვედრა მართლაც უსიამოვნო საქართველოს მოქალაქისთვის. ანუ ჩემი კითხვა შეეხება, როცა ასეთი ზღვარია სხვაობის საქართველოსა და სომხეთს შორის, უნდა ემუშავა თუ არა ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენლებს შეერთებულ შტატებთან, რომ ეს არ მომხდარიყო. რა თქმა უნდა, პარტნიორ ქვეყნებს შორის არის პარტნიორობა, საუბარი დიპლომატიური გაცვლა მინიმუმ პრობლემებთან დაკავშირებით, რაც შეიძლება განხდარიყო ამ პროგრამას ჩართვის მიზეზი, ამასთან დაკავშირებით განხილვა ლოგიკურია უნდა ყოფილიყო. ჩვენ ვკითხეთ სახელმწიფო დეპარტამენტს იმის შესახებ, იყო თუ არა რაიმე წინასწარი კომუნიკაცია საქართველოს მთავრობასთან, ვიდრე ამ სიაში მოხდებოდა საქართველოს, თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტმა ამ კითხვაზე არ უპასუხა და მიგვითითა, ასე ვთქვათ, ზოგად პოლიტიკაზე, რაც არის წარმოდგენილი, რის შესახებაც ახლა მე ვისაუბრე თქვენთან. თუ იმ კრიტერიუმებზე, ასე ვთქვათ, რის მიხედვითაც ეს ქვეყნები ხვდებიან ამ სიაში. საუბარი არის, რომ აქ არ არის მხოლოდ ფიქრობ მნიშვნელოვანი, ჩვენ არ ვიცით, საბოლოო ჯამში ეს აჩვენებს, როგორია აღქმა ვაშინგტონში საქართველოს მიმართ. ჩვენ ვიცით მხოლოდ ერთ კრიტერიუმი ხელში შესახებად, ვიზის პირობების დაცვა, აქ არის კიდევ სხვა კრიტერიუმები და არ ვიცით ამ კრიტერიუმებში როგორ უყურებს საქართველოს შეერთებული შტატები. პრაქტიკულად რომ ახსნათ საფრთხები, რასაც შეიძლება რის წინაშე შეიძლება შეერთებული შტატები აღმოჩნდეს ნებისმიერი ქვეყნიდან, სადაც მაგალითად მარტივია მესამე ქვეყნის მოქალაქის მიერ მოქალაქეობის მიღება, ეს ნიშნავს, რომ თუ გამარტივებული წესით ამა თუ იმ ქვეყანაში მიიღებს მოქალაქეობას ქვეყანა მესამე ქვეყნიდან, ეს უკვე ნიშნავდა, რომ შეერთებული შტატებისთვის თუ არ იქნებოდა განსაკუთრებული გადამოწმება, მისთვის ვიზის მიღება, მაგალითად როგორც საქართველოს მოქალაქისთვის იქნებოდა იგივე პირობებით განსაზღვრული. ამიტომ ჩვენ არ ვიცით. საქართველოს მოდი დავაკონკრეტოთ, ეს რისკი, რაზეც ჩვენს ვარაუდით საუბრობ ახლა და არ არის თქვა, ასე თქვა, ჩვენთვის დადასტურებული ოფიციალური წყაროდან. ანუ რისკი იმისა, რომ რუსეთის ან ირანის მოქალაქე ან რომელიმე ქვეყნის მოქალაქე, რომელიც მარტივად მიიღებს საქართველოს მოქალაქეობას და შესაბამისად ვიზას შეერთებულ შტატებში, ეს შეიძლება იყოს აღქმული რისკად ამ ოფიციალური კრიტერიუმის მიხედვით. დიახ, ეს შეიძლება იყოს აღქმული რისკად, ეს არ არის ვარაუდი, ეს ერთ-ერთი კრიტერიუმია რისაკუთრებულსაც. არა, საქართველოს შემთხვევაში იყო თუ არა გადამწყვეტი, ეს არის ვარაუდი. ეს რა თქმა უნდა არ შეგვიძლია, ამაზე საუბარი დადასტურებთ, არ შეგვიძლია. როგორც ეს
სახელმწიფოებს შორის განსაკუთრებით როდესაც არის პარტნიორობა, მეგობრობა, სტრატეგიული პარტნიორობა, ამ საკითხებთან დაკავშირებით ალბათ განხილვა იქნებოდა, რა პრობლემებს ხედავს შეერთებული შტატები კონკრეტულ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, საერთოდ შედგა თუ არა რაიმე ტიპის კომუნიკაცია ამ საკითხთან და ამ პრობლემებთან დაკავშირებით შეერთებულ შტატებს სახელმწიფო დეპარტამენტსა და ასე ვთქვათ საქართველოს ხელისუფლებას შორის. კი ბატონო, ქართლოს იმ ფონზე, როცა ეს აჩვენებს როგორი აღქმა ნამდვილად შეერთებულ შტატებში საქართველოს შესახებ უდაოდ, ჩვენ ვხედავთ პოლიტიკურ აქტიურობასაც, მაგალითად კონგრესის მხრიდან კონგრესის წევრები ოცნებაზე წნეხის გასაზრდელად შეერთებულ შტატებს სანქციების გამოყენებისკენ მოუწოდებენ. ეს მაშინ, როცა ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენლები საუბრობენ სტრატეგიული პარტნიორობის აღდგენის შესაძლებლობაზე, ოღონდ საუბრობენ HR-ზე, ამბობენ რომ რაღაც უნდა დაიწყოს თეთრი ფურცლიდან და აიგნორებენ სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან არაერთხელ გაკეთებულ საჯარო განცხადებას, რომ ახლა ჯერი და ბურთი არის ამ მოედანზე, რომ საქართველოს ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენლებმა უნდა გადადგან კონკრეტული ნაბიჯები, ეს მათ თქვეს არაერთხელ. დიახ, და ეს განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტისგან ვიხილეთ ბოლო ვიზიტების შესახებ, ქართული ოცნების წარმომადგენლების ვიზიტების მთავრობაზე გაკეთებული კომენტარის მხრიდანაც, როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ამერიკულმა მხარემ ქართულ მხარეს წარუდგინა ის ნაბიჯები, რომელსაც ელოდება, რომ გადადგამს იმისთვის, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა, რომ სერიოზულად უყურებს ქართული ოცნება ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის აღდგენას. დიახ, ნახეთ, ეს არის ორპარტიული, ასე ვთქვათ, მოწოდება ადმინისტრაციის მიმართ კონგრესიდან და ისინი მოუწოდებენ ადმინისტრაციას რომ შეუერთდნენ ევროპულ ძალისხმევას, სანქციებს, სხვა ინსტრუმენტებს იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ, ასე ვთქვათ, შეასრულოს ის რეკომენდაციები, რომლებიც ვიხილეთ მოსკოვის მექანიზმის ფარგლებში მომზადებულ დოკუმენტში. ეს მნიშვნელოვანია, რომ მოწოდება არის ორპარტიული და ასევე ორპარტიული და ორპალატიანი შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ აქ ხედავთ როგორც სენატორების თანასპონსორობას, ასევე კონგრესმენების წარმომადგენელთა პალატის წარმომადგენლების თანასპონსორობას. ეს ნამდვილად არის მნიშვნელოვანი მოწოდება ადმინისტრაციის მხრიდან, თუმცა არ ვიცით სახელმწიფო დეპარტამენტის პასუხი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობის მოთხოვნასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ვიზებს, მინდა გავიმარტო, რომ ამ დროის მონაცემებით ეს არის საპილოტო პროგრამა, რომელიც ფურცელზე, ასე ვთქვათ, გაწერილია მისი ვადა 2026 წლის აგვისტომდე, მაგრამ თუ შევხედავთ იგივე სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ, ასე ვთქვათ, ინფორმაციას, თუ როგორ აფასებს ამ დრომდე ამ პროგრამის ასე ვთქვათ, მოქმედებას, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ შეიძლება გაგრძელდეს ეს აგვისტოს შემდეგაც, იმიტომ რომ სახელმწიფო დეპარტამენტი ამბობს, რომ მაგალითად უკვე ჩართული ქვეყნების შემთხვევაში 1000-მდე ადამიანმა მიიღო ვიზა გარანტიის საფუძველზე და 99% დაბრუნდა სავიზო პირობების დაცვით თავის ქვეყანაში. და სახელმწიფო დეპარტამენტი მიიჩნევს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი და მთავარი რის გამოც ამას აკეთებს ადმინისტრაცია, თუ შეიძლება მოკლედ რო გავმარტო, მიზანი არის უკანონო იმიგრაციის შეზღუდვა და მოყავს არგუმენტად ის, რომ მაგალითად სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებით რო ბაიდენის პრეზიდენტობის ბოლო წელს ამ 50 ქვეყნიდან, რომელშიც ასევე შედის საქართველო უკვე ქვეყანაში ვიზით შემოსული ადამიანებიდან 44000 დარჩა შეერთებულ შტატებში. ამ 50 ქვეყნიდან. რაც თავისუფლად არის სხვა კალკულაციის მიზეზი, ხდება ასე ვთქვათ არგუმენტი სხვა კალკულაციისთვის, ადმინისტრაცია ამბობს, რომ თითოეული არალეგალი ასე ვთქვათ იმიგრანტის დეპორტისთვის შეერთებულ შტატებში ჭირდება დაახლოებით $18000 იმისთვის, რომ მოახდინოს არალეგალურად ყოფი ადამიანის დეპორტაცია და ადმინისტრაცია ამბობს, რომ ამ ზომებით, რომელიც უკვე მიიღო სახელმწიფო დეპარტამენტმა, პოტენციურად ამერიკელ გადასახადის განახორციელებს უზოგავს $800 მილიონ დაუშვათ წელიწადში იმისთვის, რომ მოხდეს მერე არალეგალური უკანონოდ ყოფი ადამიანების დეპორტირება შეერთებული შტატებიდან.